Gazet Aqaras 95 წელი შეუსრულდა. Gazetis უხუცეს ჟურნალისტებსა და რედაქტორს უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ავთანდილ ბერიძემ საზეიმო ვითარებაში უმასპინძლა და სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. რეგიონის პირველმა კანონმდებელმა ჟურნალისტებთან გაზეთის ისტორიას გადავლო თვალი და მის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ბერიძის თქმით, გაზეთი აჭარა რეგიონში მემატიანის ფუნქციას ასრულებს და განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებს. გაზეთი აჭარა 1921 წლის 18 მარტს რუსულ ენაზე გამოიცა. მეორე დღეს კი ქართულენოვანი ვერსია დაიბეჭდა. Gazets mašin Bukhara erkva, shemdeg Sabchota aqara, gazeti qvirashi samjer gamodis da regionis mashtabit vrtseldeba. Arsebobis manzilze, martlats es gazeti tavis funktsias dadebitat asrulebda, rosogorts regionis ise kveqnis chorebashi. Misasalmebelia, rom titmis 30 tseli urtiertoba makavshirebs am gazettan, rogorts aqaris tianetis korespondents. 30 tselis ganmavlobashi bevram gamoviarat gazettan ertob. Iqo ადგილსწოდებული დაცემის იყო ამაღლების წლები, მაგრამ გაზეთს მისი როლი და ადგილი არ შეუცვლია. ძალიან ბევრი თაობა გაიზარდა ამ გაზეთში და ამ გაზეთმა მართლა თავისი სიტყვა თქვა აჭარის განვითარებაში და ძალიან ბევრი კარგი ჟურნალისტი გაზარდა, მინდა ვთქვა. შეიძლება დღეს ეს ჟურნალისტები ასე უკვე აღარ არიან, მაგრამ ვფიქრობ, რომ გაზეთი აჭარა კიდევ დიდხანს გააგრძელებს მუშაობას და ძალიან ბევრი კარგი ჟურნალისტი იქნება კვლავაც. საზოგადოება კარგად იცის ამ გაზეთის ფასი, აქ მშრომელი ადამიანების ღვაწლი და ფიქრობ, რომ სათანადოდ არ არის შეფასებული და დაფასებული და მომავალში ეს ჩვენ ხელგვეწიფება, რომ უფრო უკეთესად გავაცნობიეროთ გაზეთის როლი. ეს ჩვენ დღევანდელი შეკრება სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა. მოვიწვიეთ გაზეთ აჭარის ვეტერანები, ის ადამიანები, რომლებსაც ათეული წლები აქვთ გატარებული ამ გაზეთში.